დღეს საქართველოს თანამედროვე ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღია. 34 წლის წინ, სწორედ ამ დღეს, 1991 წლის 31 მარტს, საზოგადოებრივმა ერთობამ და პასუხმა კითხვაზე თანახმახარ თუ არა აღდგეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე, გადაწყვიტა ქვეყნის დამოუკიდებლობის ბედი. მაშინ მთელ ტერიტორიაზე, მათ შორის დღეს რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ოლქებშიც გაიმართა ეს რეფერენდუმი და მოსახლეობის 99.8%-მა დიახ უპასუხა დამოუკიდებლობის აღდგენის მოთხოვნას. 32 წლის შემდეგ მოქალაქეები აცხადებენ, რომ მათ კვლავ უწევთ დააღწიონ თავი საბჭოთა რეჟიმს და რუსულ მმართველობას, რუსულ საოკუპაციო მმართველობას, რომელიც მათი შეფასებით ძალებს იკრებს ბოლო წლების და განსაკუთრებით თვეების და კვირების განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით. სწორედ ერთ-ერთი საპროტესტო მარშზე ვიმყოფებით ჩვენ ახლა, რომელიც სტუდენტების მიერ არის ორგანიზებული. აქ იმყოფებიან როგორც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის, ისევე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის და სხვა უმაღლესი სასწავლო დაწესებულებების სტუდენტების, პროფესორ-მასწავლებლები, რომლებიც აცხადებენ, რომ დღეს მათი შეკრება არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ მკაფიოდ დააფიქსირონ თავიანთი პოზიცია ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ ისინი აცხადებენ, რომ არ შეეგუებიან არც ქვეყნის გარუსებას და არც ქვეყნის ევროინტეგრაციის შეჩერებას. აქციის მონაწილეები, რომლებსაც ეროვნულ ჯორჯიას გადამღები ჯგუფი ესაუბრა, ასევე ეხმაურებიან ბოლო პერიოდში ქართული ოცნების მიერ გადადგმულ ნაბიჯებს, მათ შორის საკანონმდებლო დონეზე, მათ შორის ისინი ხაზს უსვამენ დროებითი საგამოძიებო კომისიის საქმიანობას, რომელიც ქართული ოცნების ინიციატივით შეიქმნა და შეისწავლის 2008 წლის აგვისტოს ომის, რუსეთ-საქართველოს ომის საქმიანობას. ისინი აცხადებენ, რომ მსგავსი ტიპის განხილვები და კითხვა იმაზე, თუ ვინ დაიწყო სამხედრო მოქმედებები 16 წლის წინ, არის მოღალატეობრივი, რადგან ამ კითხვაზე ქართულმა ხალხმა იცის პასუხი და რომ ოკუპანტი სწორედ რუსეთი და რუსული საოკუპაციო ჯარები არიან. ისინი მიიჩნევენ, რომ მსგავსი ტიპის შეკითხვები, როდესაც ისმის საკანონმდებლო ორგანოდან, რომელიც წლების განმავლობაში ასახავდა ქართველი ხალხის ღირსებას, ეს კითხვები არის შეურაცხმყოფელი თითოეული მოქალაქისთვის, თითოეული იმ გმირისთვის, რომელიც შეეწირა საქართველოს ტერიტორიული ბრძოლასა და დამოუკიდებლობის შენარჩუნებას. შეგვიძლია ამ კომენტარის პირდაპირ ეთერში მოусმინოთ. ომით გვაშინებდა ჯერ ქართული ოცნება, შემდეგ უკვე ეს რაღაც მშვიდობის კამპანია, რომ ვითომ ქართულ ოცნებას უნდა მშვიდობა და რუსეთთან დაალაგოს ურთიერთობები, რომ ამით თითქოს აფხაზეთთან და ოსეთის ეგრეთ წოდებულ სახელმწიფოებთან ურთიერთობას დავალაგებთ, ამ მშვიდობას შევინარჩუნებთ. ეს არის რუსული ნარატივი, ქართული ოცნების ნარატივი და რა თქმა უნდა ეს კომისია ზუსტად ამას ემსახურება, რომ ის დანაკარგი, ის მსხვერპლი, რაც ქართულმა ჯარისკაცებმა, ქართულმა ოჯახებმა დაკარგეს რუსეთთან ბრძოლაში, ეს ყველაფერი შეაფასოს თითქოს მიხეილ სააკაშვილის და წინა ხელისუფლების პრობლემა არის, თითქოს მათ დაუშვეს ეს შეცდომა და კიდევ ერთი ხელი შეაწმინდოს მოკლედ წინა ხელისუფლებას და მე ძალიან გამიხარდა, რომ ძალიან ბევრი ჯარისკაცი, ყოფილი სამხედრო და ვეტერანი გამოვიდა და ღიად საჯარო პასუხი გასცა ამ კომისიას. მე მოვუწოდებ სტუდენტებს, რომ გამოვიდნენ დღეს, იმიტომ რომ სტუდენტების ძალა მართლაც რომ ერთობაშია და ძალიან წინს დღევანდელი სტუდენტების პოზიცია, უმეტესობის. იმიტომ რომ ძალიან ცოტა სტუდენტი ვარ ჩართული ამ საქმეებში, მაგრამ იმედი მაქვს მაინც და იმეც ვიტოვებ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, გაიღვიძებენ სტუდენტები და ჩვენს გვერდით დადგებიან. მე მგონია, რომ სამწუხაროდ არათუ რამდენიმე აწლეულია, არამედ უკვე რამდენიმე ასწლეულია ჩვენ ერთ ბრძოლაში ვართ, ერთ სიმტერი ყავს, უბრალოდ მას აქვს ბევრი სხვადასხვა სახე, მათ შორის სამწუხაროდ ჩვენი თანამემამულეებს და ხანდახან ხელისუფლებების სახესაც იღებს, ამაში მე არაფერი მგონია, ამ სამართლიანო კომისიაში ჩვენ ესეც გვინახავს ამ ქვეყნის ისტორიაში და ადამიანებმა ამ ქვეყნის თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისთვის, მათ შორის ცხოვრება დადეს. მე მგონია, რომ ჩვენ უბრალოდ ვალი არის რო და სხვა გზა არ გვაქვს, აუცილებლად ბოლომდე უნდა ვიბრძოლოთ და ყველა სიმბოლური თარიღი, რეფერენდუმის თარიღი დღევანდელი, შემდგომ 9 აპრილი მოდის, 14 აპრილი მოდის, შემდგომ 26 მაისი მოდის, ეს ყველა დღე არის ნებისმიერი პატრიოტი ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ის რომ ეს უწყვეტობა არის და ერთი ბრძოლა არის, მე მგონი ამის ხაზგასმა არის მათ შორის დღევანდელი დემონსტრაცია.
აი ამ წუთებში უკვე ვიმყოფებით მელიქიშვილის გამზირზე, სადაც აქციის მონაწილეები, რომლებიც არიან მათ შორის აი ამ სტუდენტური მარშის ორგანიზატორები, კითხულობენ ყველა იმ დაკავებული სახელსა და გვარს, რომლებიც დააპატიმრეს პროევროპული საპროტესტო აქციების ფარგლებში. 53 პირის მიმართ არის დაწყებული სისხლის სამართლებრივი დევნა, მათი სასამართლო პროცესები გრძელდება ამ დრომდე და დაკავებულთა შორის არის მათ შორის ქალი ჟურნალისტი, ავტორიტეტიანი გამოცემების ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებელი მზია ამაღლობელი და სწორედ მასაც უცხადებენ სოლიდარობას აქ შეკრებილი აქციის მონაწილეები. მათ შორის სტუდენტებიც არიან დაკავებულები საპროტესტო აქციების განმავლობაში. ზვია ცეცხლაძის ბანერიც უჭირავთ აქ შეკრებილ აქციის მონაწილეებს. ის სწორედ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტს წარმოადგენს და მას პოლიცია ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას ედავება, რაც ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 6-დან 9 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. აქციის მონაწილეებს ხელთ აქვთ საქართველოს ევროკავშირის დროშები, მათ შორის საქართველოს ძველი სახელმწიფო სიმბოლიკა, ის სიმბოლიკა, რომლის დროშის ქვეშაც საქართველომ მოიპოვა დამოუკიდებლობა 70 წლიანი საბჭოთა ოკუპაციის შემდგომ. საპოლიციო დანაყოფებმა უნდა ითქვას, რომ მელიქიშვილის გამზირზე გადმონაცვლების საშუალება აქციის მონაწილეებს მარტივად მისცეს, არ ყოფილა რაიმე სიტყვიერი ან ფიზიკური დაპირისპირება მით უმეტეს, რადგან როგორც თქვენს კადრში ხედავთ, ალბათ პოლიციამაც ჩათვალა, რომ დემონსტრანტთა რაოდენობა საკმარისია იმისათვის, რომ მათ დაეკავებინათ გზის სავალი ნაწილი. მე შეგახსენებთ, რომ ის საპროტესტო მარში, რომელსაც ჩვენ ახლა მოუყევებით და ვიმყოფებით უკვე მელიქიშვილის გამზირზე, პარლამენტის უკანა შესასვლელთან გადაინაცვლებს, პარლამენტის წინათ შეიკრიბებიან მოქალაქეები და 21 საათზე დაგეგმილია საქართველოს მეხუთე პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის სიტყვით მიმართვა. ამისათვის კი სპეციალური სცენის მოწყობაც არის დაწყებული საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიასთან და ჩვენ ბუნებრივია ყველა მომდევნო დეტალს, რომელიც განვითარდება საპროტესტო აქციაზე, მოგასვით პირდაპირ ეთერში.